აბა ვიმფრიდები ვიმფრიდები არაცეონად გამაიო დიდი მადლობა თქვენც ასევე დიდი მადლობა აი ხო როგორც საუბრობთ გადაცემის დასაწყისში კი მე ძაში ვუყურე და უკვე დრო აღარ მქონდა თორე ამას შევშვლი დიორი კი არა უშავს მე გავამყარებ დღეს დიორის პოზიციას ჩვენს ბატონო ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის ვერ მოვწყდი დასრულდა სახელმწიფო დღესასწაულები, რომელიც თავდაყირა აყენებს იმ რეჟიმს, რომლის აუცილებლობაზეც ჩვენ მთელი წელი ვსაუბრობთ სილამაზის რუბრიკაში. ხო, იქნება ეს გათენებული ღამეები, ძიმე და არასწორ დროს მიღებული საკვები, ალკოჰოლი, თანაც ორკვირიანი ხანგრძლივობით და რაღაცნაირად გვჭირდება რესტარტი, რომ დაუბრუნდეთ სასურველ ფორმას, მიუხედავად იმისა, რომ მუშაო რეჟიმში უკვე ჩავერთეთ, მაინც იგრძნობა ეს ენერგიის ნაკლებობა, სისუსტე, ხანდახან შეშუპება. მე მგონი ამ ყველაფერში ყველაზე კარგად დაგვეხმარება დაბალანსებული და ჯანსაღი კვების რაციონი და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს და ჩემი სტუმარი იქნება სერტიფიცირებული ნუტრიციოლოგი თორნიკე ენუქიძე. მოგზადე ფილოშვიდობის თორნიკე დიდი მადლობა ისე თითქოს სანალკოჰოლი მიიღო ბევრი ან ამის მართვა მე მგონი კარგად იცის და ჩვენ გვასწავლეთ ეს ხო თორნიკე აი ახალ წლებზე ყოველს გვიწევს საკმაოდ მძიმე ცხიმიანი მიგზიანი საკვების მიღება და ეს ყველაფერი აისახება ჩვენ სახის კანზე ზედმეტ კილოგრამებზე და ვინაიდან ჩვენი რუბრიკა ლამაზეზე და თავის მოვლაზეა უნდა დაგვეხმარო რომ გვასწავლო როგორ სწორად დავგეგმოთ დაბალანსებული კვების რაციონი განტვირთვისთვის დეტოქსისთვის აბა დაბალანსებული კვების რაციონი დიოშტობის კიდევ მესამე თემაყურებელს დაბალანსებული კვება იქნება ალბათ ორი ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვა რომელზეც დღეს ვეცდები ყველაზე მეტი ვისაუბრო იმიტომ რომ როგორც წესი მსგავსი სადღესასწაულო დღეების შემდგომ გადატვირთული მძიმე პერიოდის შემდგომ პირველი რაც თავში მოგდის და გვახსენდება ეს არის განტვირთვის დღე და დეტოქსი რომელიც თავისი შინაარსით სხვა რამეს ნიშნავს და ცხიმის წვასთან შეიძლება პირდაპირ არ იყოს ასოცირებული ამას ოთახში გავშლით ჯერ ვთქვათ რა არის დაბალანსებული რაციონი დაბალანსებული რაციონი ეს რაციონი რომელიც თავისია ყველა საჭირო მაკრონუტრიენტთან ცილა ცხიმი ნახშირწყალი დაგვია ხო ეს არის ის ნაწილები რითიც ჩვენ ენერგიას ვიღებთ და ასევე მნიშვნელოვანი არ გამოგვჭირს მიკროელემენტები, ანუ მინერალები, არ გამოგვჭირს ასევე ვიტამინები და სითხე. ჩვეულებრივ ენაზე რო ვთქვა, ჭამოთ ის, რაც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის. რაც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის, ის ნაწილაკები, რომელსაც ჩვენი ორგანიზმი ვერ წარმოქმნის და ჭირდება ჩვენიდან მისი შევსება. ეს არის სწორედ და არ უნდა დაგვაუწყოს, რომ დაბალანსებული კვების რაციონი არ არის შეზღუდვის წყარო. აი მართვა ვახსენეთ სიტუაციის მართვა. მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მესადავები ჩვენ ხელთ უნდა იყოს ესეთი შეპრობილი. იმიტომ რომ შეზღუდვები საახალწლო დღეების შემდგომ, როდესაც რეჟიმი აგვერია, უძილღამეები, ალკოჰოლი, აი ამ დროს შეზღუდვების შემოტანა დროთა განმავლობაში თავის პრობლემებს შექმნის, რომელიც არ იქნება სასრულია ჩვენი ჯანმრთელობისთვის, არ ჩვენი სილამაზისთვის. და აი ესეთი სიმპტომი ხშირად შეინიშნება, აი ესეთი გრაფიკის შემდეგ შეშუპება. აი თუ არის რამე კონკრეტული ისეთი პროდუქტები, რომელიც უნდა ჩავრთოთ აუცილებლად ჩვენს რაციონში, რომ დაცხრეს ადამიანი ეს ყველაფერი გამოვიდეს უფრო სწრაფად ორგანიზმიდან და თუ არის ისეთი პროდუქტები, რაც კატეგორიულად ამ პერიოდში არ შეიძლება და პირიქით უნდა ამოვიღოთ. ძალიან კარგი კითხვა. იმიტომ რომ შეშუპება არის ხოლმე ის წყარო, სადაც ჩვენ ხედავთ დილით გავუგუძებთ, საგან შევხედავთ და შეშუპებულ ნაწილს ხედავთ და უკონია რომ წანამოვიმატეთ, როდესაც შეშუპებას და ცხიმის მატებას უშუალო კავშირი არ აქვს. შეშუპება არის წყარო ანთების, ანუ როდესაც ორგანიზმში იმატებს ანთებითი პროცესები, რომელიც ძირთადად ჩვენი კვებიდან არის წამოსული, შესაბამისად ეს ყველაფერი ესახება ჩვენ გარეგნობაზე, სახის კანზე, შესაბამისად პროდუქტები, რომლებიც უნდა ამოვიღოთ ამ დროს, იქნება მნიშვნელოვანი რომ დღის მეორე ნახევარში, ანუ ვახშამი არ იყოს დატვირთული ისეთი პროდუქტებით, რომელიც შეშუპებას გამოიწვევს. მაგალითად, ეს არის ნიგუზიანი და თხილეული, რომელიც როგორც წესი ძირითადად იყო ხოლმე ჩვენი რაციონის ნაწილი. ეს არის ალკოჰოლი, რომელიც აუცილებლად აკავებს სითხეს და არის მარტივი შაქრები,
კი ბატონო, მანაც გადავალ აუცილებლად მარტივი შაქრები, რომლებიც აკავებს სითხეს, ვიცით რომ ერთ მოლეკულა გლუკოზა შეუძლია სამი წყალი შეიკავშიროს და მარილები, ეს ყოველთვის ყველა მიწის რომ მარილიანი ავჭამოთ სითხეს შეაკავებს. აი ამ ოთხი ჯგუფის მიმართ მარილიანი საერთოდ არაფრისთვის. აი ამ პუნქტს მე ვერ ვასდროს ვერ შევასრულებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარილიანი საკვების არ მიიღება თავის თავში არ გულისხმობს ყველა მინერალის ამოღებას. ხო ჩვენ გულისხმობთ ვახშამზე. ზუსტად, ცოტა მარილი, ჯანსაღი მარილი, რომელიც მინერალურ ბალანსს, აი დაბალანსებულ ყობაში რომ ახსენეთ მინერალები, მათ შორის მარილები არის მნიშვნელოვანი წყარო, ასე რომ უმარილო და დიეტური საკვები კი ასოცირდება სიკეთეებთან, მაგრამ მარილი მნიშვნელოვანი წყაროა. თორნიკე, თვითონ წყლის მიღება საღამო საათებში შეიძლება შეშუპებას იწვევს, როგორც ვთქვით. მითუმეტეს თუ ორგანიზმში დაქვეითებულია სითხის გამომდევნი ფუნქციები, ასე რომ ძირითადი რეკომენდაციაა რომ დღის პირველ ნახევარში მოხდეს ყველა საჭირო ოდენობის სითხის მიღება. სითხე 2 ლიტრა გაგვიგია ყველა სხვა ეს რა არის? ეს არის მარტო წყალი. ეს არის წყალი დამატებული ნიკოტინის შემცველი სითხეები და დამატებული ხილი და ბოსტნეული, რომელიც ისე გაუწყდება ხოლმე რომ ჩვენ ორგანიზმში სითხის შემოსებელია. ანუ თუ გვინდა შეშუპება მოიხსნათ, აი ეს პროდუქტები ამოვიღოთ ძირითადად ვახშმიდან, ვახშამის კვებიდან, მაგრამ დღის განმავლობაში სწორი ჰიდრატაცია, ანუ წყლის მიღება იქნება იმის საფუძველი, რომ ჩვენ ასევე შეშუპებული არ გავუგზავნოთ. შეიძლება დავაზუსტო, 2 ლიტრა წყალზე რო საუბრობდით, აი მე მეგონა რომ ეს სწორედ იმ წყალზეა საუბარი, რომელიც ჩვენმა ორგანიზმმა უნდა მიიღოს, იმიტომ რომ კოფეინის შემცველი პროდუქტები ძირითადად ჩარდენია და პირიქით გამოდის ორგანიზმიდან ეს სითხე, ანუ რამდენად აბალანსებს ეს. ძალიან კარგი გამოცდილება კითხვა, იმიტომ რომ ბევრი მითი არსებობს. პირველი წყარო არის, მოკლედ, ჯერთქვათ 2 ლიტრა რას ნიშნავს. ეს არის ზოგადი რეკომენდაცია ყველა ადამიანს, როგორც კალორიული ნორმა აქვს, ისე აქვს სითხის ნორმა. აღნიშნეთ სითხის და არა წყლის, ანუ ზოგადი რეკომენდაციები, რომელიც გაიცემა მორგებული უნდა იყოს სითხის მიღებაზე და არა უშუალოდ წყლის. ეს ერთი და მეორე, როგორც ყველამ ანახა, აი ყავის და კოფეინის შარდენი ეფექტი, როგორც წესი, ბალანსდება ხოლმე იმ სითხის ოდენობით, რითი წყავა დაუმზადეთ. ანუ ძალიან დიდი შარდენი ეფექტი არ აქვს, თუმცა მაინც აქვს. შესაბამისად, კოფეინის მიღება მითუმეტეს ღამის პერიოდში, რომელიც ძილის ფაზას შეუშლის ხელს, გაფუჭებული ძილის შემდგომ დილით ასევე შეშუპების ფაქტორებს გაზრდის. ესე იგი, მარტივი პასუხი თქვენ კითხვაზე არის, რომ კოფეინი არის შარდენი შარდენი ეფექტი, მაგრამ მარტივად ბალანსდება ცოტა ოდენობის სითხის დამატებით. თორნიკე, ეხლა ჩვენ ხო ვისაუბრეთ ეს ყველაფერი შეშუპების დაცხრობაზე. ეხლა ვინც მართლა 2 და 3 კილოგრამი მოახერხა და მოიმატა ამ დღესასწაულებზე, აი მათთვისაც თუ არსებობს რამე ისეთი მარტივი უნივერსალური მეთოდი, თანაც უსაფრთხო და თანაც ეფექტური. ხო. ესე იგი, უნივერსალური მიდგომა დაბალანსებულ კვებაში არის იმ პრინციპების გათვალისწინება. ამის შემდგომ უკვე მორგება ინდივიდუალურ კვებაზე. 2-3 კილოგრამზე ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას, იმიტომ რომ როგორც წესი ორგანიზმს არ აქვს იმის უნარი ერთბაშად 2-3 კილოგრამი ცხიმის მომატების და შემდგომ დაკლების. ანუ 2-3 კილოგრამის დაკლება არ უნდა იყოს ერთი კვირის მიზანი. უმრავლესობა ჩვენთვის, ჩვენ ტელემაყურებლისთვის, ერთი კვირის განმავლობაში დაკლებული 1 კილოგრამი უნდა იყოს ის ზედაზღვარი უსაფრთხო წონის ეს მაქსიმალური რაცაა 1 კილო. დიახ, თუ გახთო მაგრამ. მაგრამ ხო ვიცით რომ ეს არ გამოდის ხოლმე. ეს არის ამ 1 კილოგრამს მოყვება ხოლმე სითხის აი შეკავებული სითხე, რაც იკლებს. ასე რომ კვირის განმავლობაში თუ სარკვევას მიყვებით და დავიცავთ სითხის შემაკავებელ პროდუქტების ამოღებას, დაახლოებით 2 კილოგრამის კვება შეიძლება დავინახოთ, მაგრამ ვიცოდეთ რომ აქედან წამოსული დიდი ნაწილი იქნება ეს შეკავებული სითხე. ეხლა რაც შეეხება დაბალანსებულ რაციონში, ერთი, აი, სტრესი ვახსენეთ, ხო? სტრესს ბოჭავს ანტიოქსიდანტები, ანუ ჩვენთვის კარგი პროდუქტები, რომელიც უნდა ჩავკეთოთ, ეს იქნებოდა ალბათ კვენკროვანი და ციტრუსოვანი პროდუქტები და ძალიან უცნაური რჩევა, რომელიც შეიძლება საახალწლო დღეების შემდგომ მასთვის, ვისთვისაც დეტოქსია პრიორიტეტი უცნაური იყოს, ეს არის დილის საუზმით და მსუყე საუზმით დაწყება. იმიტომ რომ ახალი წლის პერიოდში მიხარია. მე მიყვარს მე საუზმის განსხვავებას შემინე. ჩემ ცხოვრებაში არ მისაუზმე და იმიტომ რომ საუბრს ვატაშორის არის. ანუ დღეში ერთხელ და ორჯერ ჭამა, უფრო ასუქებს აი სპეციალისტები. ხო, აი არ შემიძლია არ ჩავერთო აქ და ინდივიდუალურ მდგომაზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ მოზრდილი ადამიანისთვის როგორც აღმოჩნდა, საუზმე არის პირადი არჩევანის წყარო. თქვენთვის საუზმობა არ არის ასრულებელი, თქვენთვის აუცილებელია მოზრდილი ადამიანისთვის, არ საუბრობთ მოზარდებზე, ხო? ანუ დასრულებისთვის საუზმობა არის თქვენი პირადი არჩევანი, ანუ შეიძლება. მოზარდის აუცილებელი. მოზარდისთვის მათი ორგანიზმი მუდმივ ჩარევის ფაზაშია, შესაბამისად საუზმე აუცილებელია. ანუ ახალი წლების შემდგომ
საუზმე დავიწყოთ, მსუღე კვერცხი თუ არის თქვენი საუზმის ნაწილი ცილთა ჯანსაღიცხიმებით და რიქნება იდეალური. ანუ მსუღე საუზმე დღის განმავლობაში მით უმეტეს საღამოს კენკროვანი და ციტრუსოვანი პროდუქტის მიღება იქნება ის ორი ყველაზე ძირითადი ჯგუფი, რაც აი ეს უნივერსალურად მოერგებოდა ამ სიტუაციას. თეონა, გადასარევი რჩევა, აბა რა, ნიკო. აი, რომ ამბობთ, რომ დაუშვით არ არის აუცილებელი, მაგათი, ნუ გასაგებია შეიძლება რაღაცა დილით ძალიან ადრე არის ეს საუზმე, მაგრამ თვითონ აი ვახშმიდან საუზმემდე ხო ძალიან დიდი დრო გადის. ეს თქვა არ არის დამაზიანებელი ორგანიზმისთვის, იგივე რაღაცა კუჟნაწლავი სისტემისთვის, რომ აი ამ ხელა შუალედი გავაკეთოთ კვებას და კვებას შორის. ეხლა მივდივართ და საუბრობთ იმ ტრენდზე, რომელიც ძალიან ესეთი 18 საათიანი დიეტა, იგივე ინტერვალური შიმშილი, რომელიც როგორც ყველმა აჩვენა. აკულებმა აჩვენა, აბა მოусვილოთ. ძალიან მსხვილია ეს ნაწილი, რომ ახაც შემოდის ინდივიდუალური განსხვავებები. ძირითადი პერიოდი და პრობლემა, რომელიც იქნება ვახშმიდან საუზმემდე დიდი შუალედის დაყოვნების, ჯანმრთელ ორგანიზმში და ზრდასრულ ადამიანში არ წარმოქმნის პრობლემებს, მაგრამ ეს არ ეხება ერთი მოზარდებს, მეორე ქალბატონებს, იმიტომ რომ როგორც ანახა ყველებმა რიგ შემთხვევაში გახანგრძლებული კვებათა შორის შუალედი შეიძლება იყოს, ოღონდ საუბრობთ ესე იგი რეპროდუქციული ასაკის გოგონებზე, შეიძლება იყოს ჰორმონალური დისბალანსის წინაპირობა, მაგრამ ყველმა ისიცა ჩვენ რაც უფრო ასაკის შევდივართ პირიქით, გახანგრძლებული კვებათა შორის შუალედები და საუზმის ამოღება შეიძლება იყოს ძლიერი პრაქტიკა სილამაზის, ახალგაზრდობის და სიმსუბუქის შენარჩუნებისას. თეონა, ისეთი ადამიანი იქნება. ისე ვიცი და იმიტომ ხო, ფასტინგზე არის გადასული მთელი ეს. ანუ არ შეიძლება თუ ხარ ესე იგი მოზარდი, მოზარდი არ შეიძლება. რეპროდუქციულ ასაკში არ არის სასურველი. არ შეიძლება, ქალბატონებსაც შეეხება და ასაკში უკვე შეიძლება. კაცებს რაც გინდათ ის იქნება. ჩვენ მამაკაცებს, მამაკაცები საბედნიერთო სამწუხაროდ მსგავსი დახვეწილი ჰორმონალური ბალანსით არ გამოირჩევით როგორც ქალბატონები, ასე რომ კალორიული დეფიციტის და ესეთ გახანგრძლებული კვებათა შორის შუალედების მიმართ მდგრადები და გამძლეები ვართ ჩვენი ორგანიზმის შედარებით. აი, პოსტმენოპაუზურ ასაკში ქალბატონების ორგანიზმი და პასუხი აი ამ სტილის კვებაზე ემსგავსება კაცების პასუხს ამ გასაგებია. ანუ შაქრის რაოდენობაც ხო ეცემა დილისკენ და არ არის ამის აღგენა უცებელი. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზმს შაქრის მიღების, გადამუშავების და წარმოქმნის იმდენად ძლიერი მექანიზმები აქვს, რა შემთხვევაში ჩვენ აქ დღეს არ ვცხლებოდით. ანუ შემოსული შაქარი მარტივად გადამუშავდება და თუ საკმარისი რაოდენობა შაქარი არ შემოვიდა ორგანიზმში წარმოქმნის. ასე რომ გამოტოვებული საუზმე არ ხდება წინაპირობა პრობლემების, ისევ საუბრობთ ჯანმრთელი ადამიანის ორგანიზმზე, არა მოზარდებზე, არა ორსულებზე, არა მეძურ დედებზე. ანუ სპეციალისტის კონსულტაცია აუცილებელია სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებთ. აუცილებლად ნახეთ, ზოგადი რეკომენდაცია უსაფრთხო ქალბატონებისთვის იქნებოდა დაახლოებით 12-14 საათი ინტერვალური კვება, შიმშილის ფაზა, მამაკაცებისთვის 14-16 საათი, ეს ყოველდღიურად ნუ არსებობს ასევე აი სწორი დეტოქსი და სწორი განკურთვის დღე, მე თუ მკითხავთ, არის სწორედ ფასტინგი. ანუ დრო, როდესაც ეს ნამდვილად საჭიროა ორგანიზმში შიმშილის ფაზას ვრთავთ, რომელიც გადაამუშავებს არასაჭირო უჯრედებს, რომელიც კვების ფაზაში არ ხდება. შესაბამისად, ამ ბალანსის დაცვა ასევე მნიშვნელოვანია, გახანგრძლებული დიდი შუალედებით შეიძლება. ერთი კითხვა შეიძლება აი ფასტინგთან დაკავშირებით, ის ჩემთვის მაგალითად, ანუ მე საუზმეც ძალიან მიყვარს, მაგრამ იმის გამო, რომ როგორც წესი რაღაც არარეალურ დროს ვიღვიძებ, საუზმეს ვერ ვახერხებ. ჩემთვის უმნიშვნელოვანესია, ძალიან მიყვარს გიშდები და ასე შემდეგ ღამის კვება, შუა ღამის კვება, რაც უფრო გვიან არის, უფრო გემრიალად მივირთმა. აი, თუ ავირჩევ ამ ფასტინგს, თქვა 18 საათიან დიეტას, ან 14 საათიან დიეტას, როგორც თქვენ გვირჩიეთ. შესაძლებელია, რომ ეს ჩემი კვების რაციონი დილით კი არ დაიწყოს, თქვა დაიწყოს საღამოს 6 საათზე და ვჭამო ღამის 12-ზე. აი, ამ შემთხვევაში მაინც თუ დაცულია ეს ინტერვალი, ამის თქმა მინდა, რამდენად საზიანოა ღამის კვება, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ ღამით კვება არ არის კარგი. ძალიან კარგი კითხვა, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ინტერვალური კვება არ არის, ვიზახი ხოლმე არ არის ეს კვების სტილი, ეს არის ცხოვრების სტილი, იმიტომ რომ ამ დროს საკვების შეზღუდვა არ ხდება, კალორიები იზღუდება ოღონდ თავისით, არ ხელოვნურად, არამედ ბუნებრივად და კვებათა შორის გადანაწილება შეგვიძლია იყოს ჩვენს დამოკიდებული. ანუ შეგიძლია, რა თქმა უნდა, ისე გადაანაწილო კვების ფაზა და შიმშილის ფაზა, რომ ამ ყველაფერს ჩაჯდეს, ოღონდ ერთი დიდი მაგრამ, დაძინებამდე 3 საათი ადრე დიდი ოდენობით საკვები, რომელიც საშუალო სისტემას აწყობა, ძილის ფაზებს აფუჭებს, ასე რომ მნიშვნელოვანია ეს რეკომენდაცია დავიცვათ. ამის მიღმა შეგიძლია გადაანაწილო ისე როგორც მოგინდება კვების ფაზა, შიმშილის ფაზა. ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა იყო, რაც ბოლო ერთი წელი ამახსნა, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვის. კიდე პასუხის თუ გიგზიან ბადრიჯით არ უნდა დავიძინოთ ამას ნიშნავს. ციამონებით ვიძინა. გვიან იძინებ 3 საათით ადრე თუ მიირთმევ, ასე რომ შეიძლება 4 საათამდეც გადმოიცეს რეკომენდაცია. თორნიკე და ერთი კითხვა ფასტინგთან დაკავშირებით და დავასრულოთ ეს თემა. ესე იგი, თუ იმ შემთხვევაში თუ გინდა წონაში დაკლება, მაშინ აი იმ დროს როდესაც ჭამ იმ პერიოდში
არის აუცილებელი კიდე რამე შეზღუდვები იმ საკვების შემთხვევაში თუ რასაც გინდა იმის. ძალიან კარგი კითხვა, სწორად ვახსენეთ, თუმცა სანამ რომ კალორიების შეზღუდვა ამ დროს ხდება, ოღონდ არა ხელოვნურად, არამედ ბუნებრივად, იმიტომ რომ ჩვენ ვუშვებთ, რომ აი ამ კვების შუალედში იგივე ოდენობის კალორიას ვერ მივიღებთ, ვერ მოვასწრებთ, რასაც ისე მივიღებთ. მაგრამ წონის კვებისთვის აუცილებელია კალორიულ დეფიციტის შექმნა, რომელსაც ბუნებრივად ქმნის ფასტინგი, მაგრამ არის პერიოდები, მაგალითად როგორც მე დამემართა, როდესაც აი ამ კვების შუალედში მაინც ვასწრებდი ყველა საჭირო კალორიის მიღებას, ასე რომ აუცილებელი გარანტი ფასტინგი არ არის იმისი, რომ წონის კვება დაიწყება და სხვა დიეტებთან, ანუ სხვა კვების სტილთან შედარებით, ფასტინგმა უკეთესი შედეგი არაჩვენა, როცა იგივე კალორიულ ნორმა იყო დაცული, ანუ კალორიულ დეფიციტი. კალორიების დეფიციტი აუცილებელია წონის კვებისთვის, რომელსაც ფასტინგი მარტივად მიმარტივებს, რომ ვუშვებთ, რომ მოგეკცევით ხშირ შემთხვევაში. ესეა, მაგრამ გარანტი არ არის. ასე რომ აი ფასტინგი, დეტოქსი, გაწმენდის და განტურთვის დღე გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, როდესაც ეს ჩვენი ორგანიზმისთვის აუცილებელია და ვიცით რა მიზნისთვის ვაკეთებთ და არა თავის დასჯისთვის ბედნიერი გემრიელი ახალი წლის დღეების შემდგომ. აუ ერთიც და ვეცდები აღარ შეგეჭავთ. აი ნიკოლოზმა რაც ახსენა ამ თემას, ეს თემა მინდა რომ დავასრულო, რომ აი მაგალითად კაი საუზმეს არ მიირთვეს, მაგრამ კვების რაოდენობა ხო აქვს მნიშვნელობა, ანუ დღის განმავლობაში თქვა ერთხელ შეჭამს თუ ხუთჯერ, ანუ უფრო ხშირად და უფრო ცოტა რაოდენობით არის თუ არა ჯამთელი, თუ შეიძლება ის ერთხელ და ორჯერ მიირთვას და თქვა არაფერს არ დააშავებს. ეს არის ხა მეორე მიდგომა, რომელიც ასევე გავრცელებული იყო მრავალჯერად მცირეულ უფებით კვება. ისე ჯანმრთელი მოზრდილი ადამიანის ორგანიზმისთვის კვებათა ჯერადობა იქნება პირადი არჩევანი. არის ყველები, რომელსაც ჩვენ სუფრაში ერთხელ ყობა შეიძლება ასევე იყოს უპირატესი, მაგრამ დღეში 6 ჯერ მცირეულ უფებით ყობას თავის ნეგატივი აქვს, რაც ასოცირდება ინსულინის გამომუშავებასთან და მის რეზისტენტობის ნაკლებობასთან, ასე რომ მუცელს აღორებ ხორია, აქორებ ქორია. მაგრამ კალორიების რაოდენობა უნდა იყოს საკმარისი, ერთხელ მიირთვეს თუ ერთჯერ. კალორიებისთან ერთად უნდა იყოს მიკროელემენტების, ანუ ვიტამინები და მინერალების მიღება თუ ხდება დღეში 2 ჯერად ყვები, ესეც არ უნდა იყოს პრობლემა მოზრდილი ადამიანისთვის ყველანაირ დაავადების გარეშე. ასე რომ ეს მიდგომები ნელ-ნელა იცვლება, რომელიც გვეუბნება, რომ ორგანიზმიდან გამძლეა, რომ საკმარისი ოდენობის და სიჯანსაღის საკვების მიწოდების ფონზე კვებათა ჯერადობა შეიძლება იყოს როგორც ერთჯერადი, მაგრამ ხშირად არ არის შენარჩუნებადი, იმიტომ რომ ერთხელ კვებები ნიშნავს დღის განმავლობაში ბევრს უცმუცნაო ბოდიში ამსტყვის, მაგრამ ეს მესმის ხოლმე სულ გავივლი გამოვივლი რაღაცას მივირთმევ და ერთხელ უჯდები რეალური კვებისთვის. ეს არ არის ჯანსაღი ერთხელ საკვების მიღება, ამას ჯობია ორჯერ ან სამჯერ იყოს. ყველაზე კარგი რეკომენდაცია სამჯერადი კვება დაბალანსებული კალორიული სტანდარტი. ანუ ჩვენ ახლა შევეხეთ ორ რადიკალურად განსხვავებულ ტენდენციას და თქვენ როგორც ხვდები, მაინც ემხრობით მეორეს, როდესაც კვებათა ჯერადობა, როცა კვებათა ჯერადობა არის დარეგულირებული, არა ერთჯერადი, არა ერთჯერადი, არამედ სამჯერადი, იმიტომ რომ ეს არის ზოგად რეკომენდაცია, დანარჩენი არის უკვე ინდივიდუალური შემთხვევა, გასაცოცნებელი ასაკის, ქესის, სამედიცინო და დარღვევები და ასევე მიზანი. საიტიდან მივდივართ, ასე რომ ვეცადეთ ახლა ზოგად რეკომენდაციებში მოუწია, მაგრამ მაინც ინდივიდუალური. ხო, ალბათ მედიკამენტებსაც აქვს მნიშვნელობა, რა შეიძლება რა მედიკამენტს ამავდროულს და ასე შემდეგ. ხო, სამედიცინო მდგომარეობასაც გააჩნია. თორნიკე, ძალიან მინდა მოვასწრო და დავსვა კითხვა ჩვენი ვეგეტარიანელი, ვეგანი მაყურებლისთვის. მე პირადად პესკეტარიანელი ვარ და იგივე კითხვა მეცმა. ანუ ადამიანი, რომელიც მიირთმევს თევზს, მაგრამ არ მიირთმევს ხორცს. ვინც არ მიირთმევს ხორცს და რა თქმა უნდა გვაკლია ეს ხორცის ცილა ორგანიზმში. რა პროდუქტებით უნდა ჩავანაცვლოთ, რომ და თუ არის შესაძლებელი, რომ საერთოდ აინაზღაურო ეს დანაკლისი რამე სხვა მიდგომით? ესე იგი, რახან ცოტა როგორ გვსვეცდები, თქვა ის დეფიციტები, რაც ამ დროს წარმოქმნა ხოლმე. ეს არის ერთი ცილის ნაკლობობა, B12 ვიტამინი, რკინა, ომეგა 3 და ქოლინი, მაგრამ ეს სამი არის ხოლმე ძირითადი. ამის დანაკლისის შევსება შეგვიძლია ცენარეულ წყაროებიდან ცილის ნაწილის, B12-ის ნაწილის და რკინის შევსება ცოტა გაგვიჭირდება. ასე რომ ცილის ნაწილის შევსება იდეალურია ოსპი, ღობიო, ბარდა, პარკოსნები, საიდანაც ძირითადად ცილის ოდენობა მოგვაქვს, ასევე თესლეული და თხილეული, თუმცა საჭიროების შემთხვევაში დანამატების ჩართულობაც არის რეკომენდებული გაჩნდეს შემთხვევას ცილოვანი დანამატების ან ამინომჟავების დანამატების, რაც შეახსოვს. რკინის ნაწილში გეტყვით, რომ იგივე პროდუქტები, რაც ცილა შეიცავს, ანუ ეს პარკოსნები, არის ასევე რკინის წყარო, მაგრამ რკინის შეწოვა გართულებულია მცენარეულ წყაროებიდან, ასე რომ
ძალიან მარტივი რეკომენდაცია, როცა მივირთმევთ მაგალითად ლობიოს, ოსპს ან ბარდას, C ვიტამინის წყარო დავაყავოთ, მაგალითად პამიდორი ბულგარული, რომელიც 1-2 აურმაგებს ამ შეწოვას. და არ არის პროდუქტი, ხო? რომელიც ხელს უშლის. პირიქით შეიძლება იყოს შემაკავებელი შეწოვის პროცესების, როგორც ასევე კოფეინი, რომელიც შეიძლება გაართულოს მაგალითად კალციუმის ან კალიუმის შეწოვა საცხოვრებელ სისტემაში. შესაბამისად, აი პარკოსნებზე გავაკეთოთ ერთადი აქცენტი, საჭიროების შემთხვევაში დანამატები შეფრთულობაც არ არის გამორიცხული. ცილაზე, რკინაზე, B12 ვიტამინზე. თორნიკე, ძალიან დიდი მადლობა. ერთი ძალიან მოკლე და მარტივი კითხვა მინდა დავასრულო. ჯანსაღი კვება უდრის თუ არა პირდაპირ უგემურ კვებას? თუ შეიძლება აი ამ კალორიების თვლის გარეშე სიამოვნება მივიღოთ ჯანსაღი კვებით? კი, ცალსახად შეიძლება. ცალსახად არ უდრის ჯანსაღი კვება უგემურ კვებას, იმიტომ კალორიული ბალანსის ფონზე მარილი და ის პროდუქტები და სანელებები, რომელიც გვიყვარს, შეიძლება იყოს ჯანსაღი კვების ნაწილი. კალორიულ ნაწილზე ალბათ არის პერიოდი, როდესაც თუ ჩვენ გამოვყოფთ, პრიორიტეტში ავიყვანთ და მოუსმენთ ჩვენ ორგანიზმს, ცოტა ხანში რაღაც კალორიების ლოდა გვჭირდება, ორგანიზმი გვეტყვის და მივხვდებით, რა არის ჩვენი ნორმა და რა გვჭირდება იმ დღეს ან იმ კვირას საჭირო ბალანსის დასაცავად. ასე რომ ცალსახად არ არის ჯანსაღი კვება უგემურ კვება პირიქით. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, კარგი იყო. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ბიუტი ბოქსი იცით რა არის? ძალიან კარგი. მაშინ მამაკაცის ბიუტი ბოქსი მინდა რომ გაჩუკოთ და დიდი მადლობა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დამატებას გისურვებთ.